ვარ მარიამი და თქვენ ხართ ჩემს არხზე. დღევანდელ ვიდეოში ვეცდები მოგიყვეთ კვების სტილის სამ ძირითად სახეობაზე, რომელსაც მსოფლიოს მასშტაბით მისდევენ ადამიანები და ეს არის ომნივორები, ვეგეტარიანელები და ვეგანები. ცხოვრების და კვების სტილის სამი ძირითადი მიმართულება არსებობს, რომელსაც მსოფლიო მასშტაბით ძალიან ბევრი ადამიანი მისდევს. ეს არის ომნივორები, ვეგეტარიანელები და ვეგანები. ისინი თავის მხრივ კიდევ იყოფა ქვეპუნქტებად. ვეცდები მოკლედ მიმოვიხილო და თუ თქვენთვის ეს ინფორმაცია უცნობია, აუცილებლად უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. ამ სტილის მიმდევრებშიც კი არსებობს განსხვავებული სტილები, თუმცა ძირითადად ეს ადამიანები რაღაცა მიმართულების ძირითად პრინციპებს მიყვებიან. ომნივორები, თვითონ სიტყვა მოდის ლათინურიდან omnis, რაც ნიშნავს ყველას, და vora ნიშნავს ჭამას, ანუ ყველაფრის მჭამელები. და ეს ადამიანები მიირთვამენ როგორც მცენარეულ, ისე ცხოველური წარმომავლობის საკვებს. მათ რაციონში შედის ხილი, ბოსტნეული, ხორცი, თევზეული და სხვადასხვა ცხოველური წარმომავლობის პროდუქტები, როგორც არის თაფლი, რძე, ყველი და ასე შემდეგ. ძირითადად ომნივორები მიირთვამენ დამუშავებულ საკვებს და არ მიირთვამენ ხორცს და თევზეულს, თუმცა ეგეთი მიმართულებებიც არსებობს. ვეგეტარიანელები. ვეგეტარიანელები არ მიირთვამენ ხორცს და ხშირად ზოგიერთ ცხოველური წარმომავლობის პროდუქტსაც. ვეგეტარიანობის მიზეზი არის სხვადასხვა და ეს გამომდინარეობს ადამიანიდან, შეიძლება იყოს ერთი ან რამდენიმე მიზეზი. მათ შორის არის ცხოველთა დაცვა, წმენა, ეკონომიკური მდგომარეობა, ჯანმრთელობა და ბევრი სხვა. არსებობენ ოვოლაქტო ვეგეტარიანელები, რაც ნიშნავს, რომ ისინი მიირთვამენ კვერცხს და რძის პროდუქტებს, მაგრამ არ მიირთვამენ ხორცს. არსებობენ ვეგეტარიანელები, რომლებიც მიირთვამენ კვერცხს, მაგრამ არ მიირთვამენ რძეს და რძის პროდუქტებს. და არსებობენ ლაქტო ვეგეტარიანელები, რომლებიც თვლიან, რომ კვერცხი ცოცხალი არსებაა, მაგრამ მიირთვამენ რძეს და რძის პროდუქტებს. ხშირად ვეგეტარიანელები, ისევე როგორც ვეგანები, უარს ამბობენ ცხოველური წარმოშობის სხვადასხვა პროდუქტებზე, როგორც არის ტყავის ნაწარმი, სანთელი, რომელშიც შეიძლება შედიოდეს ფუტკრის ცვილი, აბრეშუმი, რომელიც ასევე ჭიისგან იწარმოება და ასე შემდეგ. ზუსტად ამის გამო ვეგანური და ვეგეტარიანული ცხოვრების სტილის მიმდევარი ადამიანები ძალიან ფრთხილად არიან ერთი შეხედვით ძალიან უწყინარ პროდუქტებთან, როგორც არის სანთლები, ზეფირი, ორცხობილო და სხვადასხვა კამფერები. ისინი ხანდახან შეიცავენ ძალიან მცირე რაოდენობით, მაგრამ მაინც ცხოველური წარმოშობის პროდუქტებს. არსებობს ასევე მიმდინარეობა სემი ვეგეტარიანელები, რომლებიც მიირთვამენ თევზს და თავისუფალ სტილში გაზრდილი ცხოველების ხორცს და არ მიირთვამენ ფერმებში გაზრდილი ცხოველების ხორცს. ზოგადად ვეგანები და ვეგეტარიანელები ხშირად აპროტესტებენ ფერმებსა და ხორცის მწარმოებელ კომპანიებში არსებულ სასტიკ და არაჰუმანურ ვითარებას, როდესაც ცხოველები გაუნძრელად განან გალიებში და არ აქვს თავისუფალი ცხოვრების საშუალება, რომ, რა ვიცი, იარონ იალაღებზე ჭამონ რაც უნდათ და როგორც უნდათ. არსებობენ პესკეტარიანელები, რომლებიც მიირთვამენ თევზ და ზღვის პროდუქტებს, თუმცა უარს ამბობენ ნებისმიერი სხვა ცხოველის ხორცზე. თვითონ ტერმინი ვეგეტარიანიზმი 1899 წლიდან გამოიყენება, ესე ფართო და ცნობილი გახდა და მისი გამოყენება ლონდონში დაიწყეს. თუმცა ამ სტილის კვების რეჟიმი და ზოგადად დიეტა აღწერილია ინდოეთის და ძველი საბერძნეთის სხვადასხვა წყაროებში, მათ შორის პითაგორას სწავლებებშიც. ვეგანები და ვეგანიზმი. ეს არის ვეგეტარიანელობის ქვეკატეგორია, შეიძლება ითქვას, ბევრად მკაცრი, როდესაც ადამიანები არ მიირთვამენ არამხოლოდ ხორცს, არამედ
ცხოველური წარმომავლობის არანაირ პროდუქტს, როგორც არის თაფლი, ყველი, რძე და ასე შემდეგ. არსებობს ცნება ეთიკური ვეგანიზმი, რაც ნიშნავს, რომ როგორც ვახსენე უკვე, ადამიანები არამხოლოდ კვების რეჟიმში გამოხატავენ მათ ცხოვრების სტილს, არამედ ზოგადად ნებისმიერ პროდუქტთან მიმართებაში, როგორც არის ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, კოსმეტიკური საშუალებები, შეიძლება ეს იყოს რაღაცა სახლის დეკორაცია, რომელშიც შესაძლოა იყოს ცხოველური წარმოშობის პროდუქტი, ან ეს პროდუქტი იცდებოდეს ცხოველებზე და ხელს უწყობდეს მათ წამებას და არაჰუმანურ პირობებში ცხოვრებას. არსებობენ უმი ვეგანები, უმისაკვების მომხმარებელი ვეგანები, რო ვიგან, ასე თქვია. ისინი უარს ამბობენ ნებისმიერ დამუშავებულ პროდუქტსა და საკვებზე და მიირთვამენ ხილს და ბოსტნეულს, ასევე სხვადასხვა ხილსა და თესლებს, მხოლოდ უმათ ყველანაირი სითბური და თერმული დამუშავების გარეშე. პრინციპში ეს არის ყველაზე ფართოდ გავრცელებული მიმართულებები, რომელსაც შეიძლება შევხვდეთ მსოფლიოში. არსებობს ბევრი წვრილი მიმართულებები, რომლებიც მოიცავს ერთი ან ორი მიმართულების რაღაცა ნაერთს. მეცნიერები თვლიან, რომ ვეგანური და ვეგეტარიანული კვების სტილი ხშირად ამცირებს ქრონიკულ და გულ-სისხლძარღვთა დაავადებების რისკს. ასეთი კვებით თავიდან ვიცილებთ ქოლესტერინს, რაფინირებულ შაქრებს, ნაჯერ ცხიმებს. ქიმები აღნიშნავენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ კარგია ასეთი კვების რეჟიმი, ვეგანებს და ვეგეტარიანელებს დიდწილად აკლიათ ვიტამინი D, ვიტამინი B12, ომეგა ცხიმები და კალციუმი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ორგანიზმის ფუნქციონირებისთვის. ამიტომ კანადის და დიდი ბრიტანეთის დიეტოლოგები ურჩევენ ასეთი კვების რეჟიმის მქონე ადამიანებს, რომ ძალიან ხშირად შეამოწმონ საკუთარი ჯანმრთელობა და აუცილებლად მიიღონ საკვები დანამატები. პრინციპში არ აქვს მნიშვნელობა, რომელი კვების რეჟიმს მისდევთ და ცხოვრების წესს. არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ საკუთარი ჯანმრთელობა პერიოდულად უნდა შევამოწმოთ და მივიღოთ შესაბამისი ზომები. ამიტომ ესურვეთ ექიმს, გადაამოწმეთ საკუთარი ჯანმრთელობა და გემრიელად მიირთვით, რასაც მიირთვით. მედნიერად.